Mișa șemuiroană, Joania. Mașin, Mișa Ariho Zalian, este Ptep Gașlilim, Adamieni, Zura, Iho Didi, autoritetim, Zuras, autoritetim, Konda, Aramardo, Partiul Establishment, Aramed, Aisamu Kalako, Sazugadueba, Rumelit, Ciamuralib, da, Mașin, im. Ahal, ასე ვთქვათ, მიმართულებებში პოპულარული იყო ზურა ძალიან, ზურა მოსწონდა ძალიან მაგალითად ქართველი ინტელიგენციის ძველთაობას და შევარდნაძესთანაც მას ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა ჰქონდა. Იმდენად რომ შეიძლება ეჩხუბებოდნენ რომ არ შეიძლება რომ ასე მაგრამ ზურას ჰქონდა ის რომ თვითონ ზურა იყო რაღაცა სქემების შექმნის ესეთი დიდო სტატი და მაგალითად შევარდნაძესთან მას რამე რომ უნდოდა რომ გაეტანა მაგალითად ხან ინტელიგენციის წარმომადგენლებს იხმარდა ხან იხმარდა აი ამ რაღაცა ახალგაზრდების ჯგუფს და აი ამ დახმარებაში გამოიძერწა მიხეილ სააკაშვილი როგორც ფიგურა რომელიც მერე უკვე დამოუკიდებელ ფიგურად ჩამოყალიბდა უკვე შემდეგ პარლამენტში და ზურას კონტროლიდანაც გამოვიდა და პირიქით შეიძლება უკვე რაღაცა კონკურენციაც კი გაჩნდა მათში. Ანუ 99 წლამდე მიშა იყო ზურას გუნდის წევრი, ერთი ჩვეულებრივი, რომელიც როგორც ნიჭიერი ადამიანი ისე ჩანდა იმ პერიოდში. Და როდიდან იწყება მათ შორის ნუ კონკურენცია დავარქვათ კიდევ სხვა რამ? Ეს იწყება უკვე 99 წლის პარლამენტში. Ჩემი პოლიტიკური პარტიული ცხოვრებაც ამ დროს იწყება. 2003 არჩევნები სანამ შედგებოდა, მანამდე უკვე მიშა მოძლიერდა, იმიტომ რომ ხა საკრებულოს თავმჯდომარეობა კარგი ტრამპლინი იყო მისთვის. Და იყო ლაპარაკი, რომ ჩვენ სამ პოლიტიკურ ძალას გავგვეკეთებინა ერთობლივი ბლოკი და ისე გავსულიყავით არჩევნებზე, ანუ მემარჯვენეები, ნაციონალური მოძრაობა და თავისუფალი დემოკრატები, სადაც ზურასთან ერთად იყო ნინო ბურჯანაძეც. Და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, მაშინ ჩვენ უკეთესი ურთიერთობა ჰქონდა მიშასთანაც და ზურასთანაც ცალკე და ზურა და მიშა ძალიან ანტაგონისტურ დამოკიდებულებაში იყვნენ ერთმანეთთან. Რატო იყვნენ ანტაგონისტურ დამოკიდებულებაში? შეგანაპირობებდა ამას? Ალბათ ამან განაპირობა, რომ ისინი ერთი წიაღიდან წამოვიდნენ და მერე რო გაჩნდა უკვე კონკურენცია მათ შორის, მე ვფიქრობ, რომ ამას, იმიტომ რომ მერე ვიღაცა ფიგურები გადადიოდნენ, გადმოდიოდნენ, ამ გუნდის შიგნით ხდებოდა ეს და ალბათ ბევრ მტკივნეულ თემასთან იყო ეს დაკავშირებული და ზურა ბუნებრივად, ნუ ახლა პარლამენტის თავმჯდომარე იყო, ბლოკში ყავდა მეორე პარლამენტის თავმჯდომარე და ცდილობდა, რომ რაღაც უპირატესი მდგომარეობა მას ჰქონოდა და მიშა აღარ ეგუებოდა ამ ამბავს და ამ თემაში იყო აქტიურად მაშინ ჩართული ეროსი კიწმარიშვილი, იმიტომ რომ ზურასთან ახლობლობდა, ასევე ანუ ზურას მძიმე წონიანი შემადგენლობა ყავდა ამ თვალსაზრისით, რომ ტელევიზიის შეფიც უჭერდა მხარს, მოქმედი პარლამენტის თავმჯდომარეც მის მხარეს იყო და როდესაც მიდიოდა ლაპარაკი, ესე იყო, რომ სამი ერთეული კი არ უნდა ყოფილიყო ამ ერთობის შემადგენელი, არამედ უნდა ყოფილიყო ოთხი, იმიტომ რომ ნინო ბურჯანაძე იყო კიდე ცალკე. Და ამაზე მიშა არ დათანხმდა კატეგორიულად და მაშინ იყო ესეთ, და აი მე გაჩვენებ თქვენ, რომ ყველაზე წინ წავალდა. ეს ჟვანიას უთხრა თუ თქვენ გითხრათ? Არა, ჟვანიას უთხრა. მე რაღაცა მოლაპარაკება იყო კიდე, რომ ჩვენ გვეუბნებოდა, რომ მოდი ჩვენ ერთად, მაგრამ ძალიან განსხვავდებოდით ჩვენ და ნაციონალური მოძრაობა, ხა ამაში კი შეიძლებოდა ვთქვათ რაღაცა ერთობაში ერთად ყოფილიყავით, მაგრამ აი ჩვენ და ნაციონალური მოძრაობა ერთად ჩვენი ამომრჩევლისთვისაც და ალბათ მისი ამომრჩევლისთვისაც შეიძლება ძალიან რთული ამბავი ყოფილიყო, ამიტომ ყველამ გადავწყვიტეთ მაშინ
ცალცალკე გასვლა